2020 წელი ერთ ვიდეო რგოლში ეს კადრები გავრცელდა სოციალურ ქსელში ვირუსულად, რომელიც დეტალურად ასახავს 2020 წლის ყველაზე მნიშვნელოვან და დასამახსოვრებელ მოვლენებს. ლოკდაუნის გამო დაცარიელებული ერთ დროს ხალხმრავალი ქალაქები, ქუჩები, პაციენტები ცავსე საავადმყოფოების სიკვდილთან მებრძოლი პაციენტები, გადაღლილი ექიმები, წყალდიდობები, ხანძრები, კონფლიქტები, აქციები, მოკლედ ყველა ის მოვლენა, რაც უკავშირდება 2020 წელს. თუმცა ეს ვიდეო მთავრდება ოპტიმისტურად, ვაქცინის კადრებით და მუშტად შეკრული ხელებით, რაც ბრძოლის განწყობას და გამარჯვებას გულისხმობს, ხო, ასეთია სიმბოლო. მაინც მადლობა, ხო, 2020 წელს, რადგან დღეს ცოცხლები და ჯანმრთელები ვართ და ყველაფერს ერთად შევძლებთ. სწორედ ეს არის ამ ვიდეო რგოლის, ასე ვთქვათ, რეზიუმე. აი ხედავს, მართლა არა ჩაოლობილი ვიდეო კადრები. ძალიან მძიმე, თუმცა ეს იყო, ეს არის რეალობა, ეს არის 2020 წელი, რითიც დაგვამახსოვრდება ეს წელიწადი. და როგორც თქვი, ერთ კვირაში უკვე გავაცილებთ 2020 წელს და 2021 შევეგებებით. გახსოვთ არა ეს კადრები, ეს ექიმების იტალიამ დაიწყო უკვე მეორე მოედო მთელ მსოფლიოს, როგორ უხდიათ მადლობას, ეს უკვე კარანტინში მყოფი ადამიანები, როგორ ერთობიან, აი აივნებიდან გვახსოვს ერთმანეთს მუსიკით, რომ ამხნევებდნენ, ეს უკვე საავადმყოფო ადამიანები, რომლებიც ერთვიან სელიზადის პირველი ნახევარია, როდესაც შოკში ვიყავით, არ ვიცოდით რა დაგვემართა უზე. ხო და ამ დროს ეს ხო სოფლიო გაჩერდა 21 საუკუნეში საზურები ჩაიკეტა, რაც წარმოუდგენელი იყო. ესე იყო ინსტინქტები. მე ის კადრებიც მახსოვს, აივნიდან აივანზე რო ჩოგბურთს თამაშობდნენ მეზობლები. მეგეც იტალიაში იყო თუ არ ვიცი. იგონი იტალიაში. მე და კიდე აი არ ვიდა ახლა ასე მაინც ნეგატიურად დასრულება, აი ეს გახსოვთ ხო, უკვე ფერატკანიანი გარდაიცვალა აქციის დროს და ხო ის კი, აქციები კი ბატონო, ჯორჯ ფლოიდი კი ბატონო. მოკლედ, ასეთი იყო 2020 წელი, რომელსაც ერთკვირაში დავემშვიდობებით და იმის იმედიათ, რომ 2021 უკვე იქნება გაცილებით უკეთესი, გაცილებით ყველა მხრივ ჯანსაღი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს და ვეცადოთ, იმიტომ რომ ამ დაავადებაზეც კი უფრო მეტი ვიცით, ვიდრე წელს. ველოდებით ვაქცინას.